მაესტროელებში დღეს 7 საათზე. საღამომშვიდობისა ვიწყებთ მაესტროელებს ნუცა კოპალიანთან, თორნიკე კვერენჩხილაძესთან და ნანუკა იორდანიშვილთან ერთად. როგორია ონკოლოგიური დაავადებები ბავშვებში, მოზრდილებში და ზრდასრულებში. დღეს ვეცდებით გავარკვიოთ რა მდგომარეობაა საქართველოში ამ მიმართულებით. 2021 ახალი შემთხვევა, სწორედ ამ რაოდენობის კიბოს ახალი დიაგნოზი დაფიქსირდა 2017 წელს. სახელმწიფო მონაცემებს უკვე 3 წელია ახალი მეთოდით ითვლის. თუმცა ამბობენ, რომ ეს დასკვნების გასაკეთებლად ძალიან მცირე დროა. ონკოლოგია ციფრებში საგანგაშო სტატისტიკა და საქმიანი დისკუსია სტუმრებთან. რამდენიმე წუთში თემაზე სასაუბროთ ეთერში შემოგვიერთებიან დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი, ონკოლოგი, ფსიქოლოგი და კანონმდებელი. საუბრობთ ონკოლოგიაზე, ონკოლოგია ციფრულ საუკუნეში. მსოფლიოში კიბოს სიკვდილის გამომწვევ მიზეზებს შორის მეორე ადგილზეა. განსაკუთრებით მაღალია ეს მაჩვენებელი განვითარებად ქვეყნებში. ხოლო იმის ფონზე, რომ ხშირად უახლესი ტექნოლოგიების კი უძლურია დაავადების წინააღმდეგ, მსოფლიო მედიკოსები პრევენციული ზომების გააქტიურებაზე ალაპარაკდნენ. ჯანსაღი გარემო, კვება და ბავშვების დაცვა მობილური ტელეფონებისა და კომპიუტერის გადაჭარბებული მოხმარებისგან. მოკლედ, რა შეგვიძლია შევცვალოთ, სანამ დიაგნოზი დადგება. ჩვენ დავიწყებთ დისკუსიას სტუმართან ერთად. მაია კერესელიძე, დაავადებათა კონტროლის ცენტრის სამედიცინო სტატისტიკის დეპარტამენტის უფროსი. უბრალოდ ჯერ ირაკლი კოხრეიძესთან ვისაუბრებთ, ონკოლოგთან და ამის შემდეგ უკვე სტატისტიკაზე და ციფრებზე, კონკრეტულზე მაია კერესელიძესთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოდით ვისაუბროთ ონკოლოგიაზე, ოღონდ ციფრებში. სტატისტიკა როგორია, რამდენად ხშირია საქართველოში ზოგადად ონკოლოგიის შემთხვევები და ბავშვებთან მიმართებით რა შეგიძლიათ რომ გითხრათ? პირველ ყოვლისა უნდა ითქვას, რომ უკანასკნელ წლებში გაიზარდა ონკოლოგიური დაავადებების სიხშირე, თუმცა ეს მონაცემები უფრო ნაკლებია ვიდრე ევროპის განვითარებულ ქვეყნებში. მინდა გითხრათ, რომ ამ თვალსაზრისით ძალიან დიდი მადლობა დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს, რომელმაც შექმნა კიბოს რეგისტრი და რომელმაც მოგვცა შესაძლებლობა ვიცოდეთ რა ძირითადი გამომწვევები არის და რა ძირითადი მკვლელები არის ონკოლოგიური დაავადებების შორის. მე შემიძლია გითხრათ, რომ სიხშირის მატება მედიკო-სოციალური პრობლემაა დღეს და იმიტომ რომ დაავადება ვლინდება ახალგაზრდა ასაკში, სოციალურად აქტიურ ასაკში. სამწუხარო ფაქტია, რომ არ არის ისეთი ჩართულობა ჩვენი მოსახლეობის სკრინინგულ პროგრამებში, რომლებიც საშუალებას აძლევს დაავადება გამოვლინდეს პრეკლინიკურ სტადიაზე, ანუ მანამ სანამ ის გამოვლინდება თავისი კლინიკური ნიშნებით და შესაბამისად ბატონო ირაკლი, შეგიძლიათ გითხრათ და დაადასტუროთ, რომ ხშირ შემთხვევაში, როდესაც დაავადება გამოვლინდება საქართველოში, ეს არის უკვე მესამე, მეოთხე სტადია, რასაც კვლევებიც გვიჩვენებს? არა, არც ერთ შემთხვევაში არსებობს კონკრეტული ნოზოლოგიები, რომელთა მიმართაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შემაშფოთებელი ციფრები ნამდვილად ჭეშმარიტებაა. თუმცა არსებობს მთელი რიგი ნოზოლოგიები, რომელთა მიმართაც ეს ჩვენ არ შეგვიძლია რომ ვთქვათ. მაგალითად, კუჭის კიბოს, მსხვილი ნაწლავის კიბოს სიხშირე საკმაოდ მაღალია მესამე სტადიაზე. ეს ძალიან ცუდია. თუმცა ძუძუს კიბოს სიხშირის და ძუძუს კიბოს შორსასრული შემთხვევების სიხშირე კლებულობს. ანუ ეს რაზე არის დამოკიდებული, რა ანალიზი შეგიძლიათ მოგცეთ? ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ იმაზე, რომ აუცილებელია პირველად ჯანდაცვის ექიმების ცნობიერების ამაღლება იმ თვალსაზრისით, რომ ისინი იყვნენ პირველი პოპულარიზატორები სკრინინგული პროგრამების. დღეს საქართველოში ამის უნიკალური შესაძლებლობა არის, რომ მოვახდინოთ მთელი რიგი ონკოლოგიური დაავადებების პრევენცია. სკრინინგის მეშვეობით, ანუ პრეკლინიკური აღმოჩენის საშუალებით. ამიტომ ამ თვალსაზრისით არის ინტენსიფიკაცია აუცილებლად საჭირო. აი მოსახლეობას რას ეტყვით პრევენციისთვის? როდის უნდა მოგმართონ, ან რამდენად რა სიხშირით უნდა შეამოწმოს საკუთარი ჯანმრთელობა?
პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ კიბო განაჩენი არ არის, კიბო არის დიაგნოზი, რომლის ადრეული დასმის პირობებში, კვალიფიციური დაწესებულებაში, მკურნალობის პირობებში აბსოლუტურად შესაძლებელია ამ დაავადების დამარცხება. არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება ირაკლიმას პოზიციაში ჩადგომა და თქვა, რომ ეს მე არ დამემართება. კონკრეტულ ნოზოლოგიებს აქვს კონკრეტული სკრინინგული ვიზიტების კონკრეტული პერიოდები. მაგალითად, სარძევის ჯირკვლის შემთხვევაში მობრძანდით, ჩაიტარეთ კლინიკური გასინჯვა, ჩაიტარეთ ულტრასონოგრაფია, ჩაიტარეთ რენტგენმამოგრაფია, მიიღეთ სამაგი პასუხი თქვენ ჯანმრთელობის შესახებ. აუცილებელია ასევე ითქვას, თქვათ, მსხვილი ნაწლავის შემთხვევაში, საშვილოსნოს ყელის შემთხვევაში ძალიან მარტივია ის დიაგნოსტიკური ტესტები, რომელთა მეშვეობითაც შეიძლება ჩვენ გამოვავლინოთ დაავადება ადრეულ სტადიაზე. თითოეულ ნოზოლოგიის შემთხვევაში ეს ძალიან ინდივიდუალურია. ბატონო ირაკლი, თქვენ ონკოლოგიურ ბრძანდებით და ალბათ თქვენც გაეცნობოდით იმ სტატიებს, სადაც იწერება, რომ გაჯეტები და 21 საუკუნე, ციფრული საუკუნე არის მაპროვოცირებელი იმ ონკოლოგიური დაავადებების. ამასთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ რომ გითხრათ, მაგალითად ტელეფონის გამოსხივება შეიძლება იყოს თუ არა მიზეზი იმისა, რომ ადამიანს განუვირთადეს კიბო. ზოგადად უნდა ითქვას, რომ ესეთი მიზეზშედეგობრივი კავშირი საბოლოო დადგენილი არ არის, თუმცა ნამდვილად ელექტრომაგნიტური ველი წარმოადგენს განმაპირობებელს ორგანიზმში მიმდინარე მთელი რიგი ცვლილებებისა, რომლებიც რა თქმა უნდა არასახარბიელოდ მოქმედებს მის ჯანმრთელობას. განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში, როდესაც ბავშვები ძალიან აქტიურად არიან ჩართულნი ელექტრონულ გაჯეტებთან და ელექტრონულ მოწყობილობებთან ურთიერთობაში. ამასთან დაკავშირებით არის დაწყებული, ვთქვათ, აქტიური კვლევები, რამდენად ახდენს გავლენას ეს გაჯეტები, ტელეფონები ზოგადად ჯანმრთელობაზე, ადამიანის ჯანმრთელობაზე ონკოლოგიის კუთხით. ჯერჯერობით ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ არსებობს მკვეთრად გამიჯნული და გამოყოფილი რისკის ფაქტორები, რომელთა წინააღმდეგ ბრძოლაც ჩვენ მოგცემს დიდ შესაძლებლობას დავამარცხოთ ეს დაავადება, უпроსტად მოვახდინოთ ამ დაავადების პრევენცია. ეს ეხება სხვა ორგანოთა სისტემებს, სარძევის ჯირკვალს, ფარისებრ ჯირკვალს, საშვილოსნოს ხელს, საშვილოსნოს სტანს, ფილტვის კიბოს, კოლორექტულ კიბოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არსებობს კონკრეტული რეკომენდაციები, რომლებიც ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ და მათი გათვალისწინების შედეგად შემცირდება დაავადების აი რა არის ეს კონკრეტული რეკომენდაცია? იქნებ გითხრათ, მით უმეტეს, როდესაც საუბარი არის ბავშვებზე და სწორედ ამ კიბოს რეგისტრის მონაცემებშიც არის საკმაოდ დიდი თავი მიუძღვის ბავშვთა ონკოლოგიას. დიახ. რომელი ონკოლოგიური დაავადების მიმართ შეგვიძლია ვისაუბროთ? აი რა მაგალითი ავიღოთ, მაგალითად საშვილოსნოს ყელის შემთხვევაში სქესობრივი მომწიფების პერიოდში სქესობრივი ცხოვრების დაწყებამდე აუცილებელია ვაქცინაცია. ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა, რომელიც ნულამდე დაიყვანს საშვილოსნოს ყელის კიბოს განვითარებას. დღეს მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში ვაქცინას პაპილომავირუსის წინააღმდეგ უტარებენ, ვაქცინაციას უტარებენ ბიჭებს და არა მარტო გოგონებს, არამედ ბიჭებს. პაპ ტესტი ძალიან მარტივი ტესტი, რომელიც აღმოაჩენს დაავადებას ძალიან ადრეულ სტადიაზე. კოლონოსკოპია 2 წელიწადში ან 3 წელიწადში ერთხელ და ანალიზი ფარულ სისხლდენაზე, რომელიც საშუალებას მოგცემს დროულად გამოავლინოთ მსხვილი ნაწლავის და სწორი ნაწლავის კიბო. კომპიუტერული ტომოგრაფია, რომელიც საშუალებას მოგცემს 2 წელიწადში ერთხელ ან 3 წელიწადში ერთხელ ჩატარებული, მოგცემს შესაძლებლობას მაღალი რისკის ჯგუფის სუბიექტებში, კერძოდ მწეველებში, რომელთაც ჰქონდათ რადიაციულ ექსპოზიციასთან კონტაქტი და ასე შემდეგ, გამოავლინოთ დაავადება ადრეულ სტადიაზე. გენეტიკური ტესტირება, რომელიც თქვენ იცით, რომ ძუძუს კიბო შეიძლება 12-15% შემთხვევაში იყოს გენეტიკური კონკრეტული გენების მუტაციით განპირობებული და ამ გენების აღმოჩენა შესაძლებელია დღეს საქართველოში. ეს ყველაფერი რომ ჩაიტაროს ადამიანმა, ალბათ მოუწევს სამედიცინო დაწესებულებაში მუდმივად სიარული რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში. რომ დავწმუნდეთ იმაში, რომ ჩვენ არანაირი დაავადება არ გვაქვს, მსგავსი ონკოლოგიური, დაახლოებით რა პერიოდის გატარება მოგვიწევს სამედიცინო დაწესებულებაში, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელია ის ჩამონათვალი, რომელიც ახლა თქვენ გააკეთეთ.
ჩვენ ამიტომ საუბრობთ ხუთ ძირითად ნოზოლოგიაზე, რომელიც არის წამყვანი და სქესთან შეჭიდული. ჩვენ შეგვიძლია ეს ჩავატაროთ სკრინინგის ფარგლებში, ეს არის ძუძუ, ეს არის ფარისები ჯირკვალი, კოლორექტული, კიბოს, აშულოსნოს ხელი და პროსტატის მენეჯმენტი. ეს კონკრეტული რაღაც გარკვეული ინტერვალებით ადამიანმა 2 წელიწადში ერთხელ რომ მიმართოს სპეციალიზირებულ დაწესებულებას, სადაც შესაძლებელია მაღალტექნოლოგიურად ამ დაავადებების, ამ ორგანოთა სისტემების ონკოლოგიური დაავადებების გამოვლენა, ეს არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს. ბატონო ირაკლი, თქვენ ამბობთ, რომ ცენტრებში თქვენ ამბობთ, რომ მიმართოს, რომ ჩაიტაროს, კარგი იქნება, რომ ჩაიტაროს, მაგრამ თქვენი აზრით, რამდენად არის დღეს საზოგადოება, მე ვამბობ, მთელი ქვეყნის მასშტაბით ინფორმირებული აი ამ კვლევების შესახებ, ასევე დაწესებულებების შესახებ? და ფასების შესახებ, რაც თავარია, ფასიანია ეს სკრინინგი. მე ვფიქრობ, რომ არ დარჩა ალბათ მედია საშუალება, სადაც ჩვენ არ ვსაუბრობთ, ონკოლოგები არ ვსაუბრობთ ამის ჩატარების აუცილებლობაზე, ასევე იმაზე, რომ სკრინინგი კონკრეტულ ასაკობრივ ჯგუფში კონკრეტული ნოზოლოგიების მიმართ არის პაციენტებისთვის აბსოლუტურად უფასო. ამიტომ ჩართულობის მატება არის აუცილებელი პირველადი ჯანდაცვის ქსელის ექიმების გათვითცნობიერებით, რომ სწორედ ისინი იყვნენ ძირითადი გამტარები ამ პაციენტების და გზამკვლევები პაციენტების სკრინინგის ცენტრებში. ჩვენი პოლიტიკა მაღალ ტექნოლოგიურ დაწესებულებებში. ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკა მიმართულია პრევენციისკენ, თუ უფრო მას შემდეგ არის სახელმწიფო აქტიურად ჩართული, რაც უკვე აღმოაჩინეს სიმსივნე და ამის შემდეგ ერთვება უფრო თუ მიმართულია პრევენციისკენ. თქვენი შეფასება როგორია? სწორედ სკრინინგის პრინციპი არის ის, რომ დაავადება გამოვავლინოთ მანამ, სანამ ის გამოვლინდება კლინიკური სიმპტომები. შესაბამისად, პოლიტიკაც არის მიმართული იქითკენ, რომ დაავადების პრევენცია მოხდეს და არა უკვე გამოვლენილი შემთხვევების და მათ შორის თქვენაც ბრძანეთ მესამე 4 სტადიაზე გამოვლენილი შემთხვევების მკურნალობა, რომელიც ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ არაეფექტურია და ასევე უნდა ითქვას, რომ ძვირია. ამიტომ ქვეყნის მასშტაბ ქვეყნის პრიორიტეტი სწორედ არის ის, რომ მოხდეს დაავადების პრევენცია და ბავშვების შემთხვევაში სკრინინგს რაც შეეხება, გასაგებია, რომ დიდების სკრინინგს ანუ მიმართავენ და მათთვის უფასოა და შესაძლებელია. აი ბავშვების შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცეთ? ალბათ ამ საკითხებზე ჩემი კოლეგები უკეთესად ისაუბრებენ, რომლებიც შემდეგ გეყოლებათ ჩართვებში და ამ მიმართულებით ისინი უფრო კომპეტენტურ პასუხებს გააცნობენ. ბატონო ირაკლი, რაც შეეხება იგივე კიბოს რეგისტრის მონაცემებით, ბავშვებში ყველაზე წამყვანი არის ლიმფურ ქსოვილებზე ავთვისებიანი სიმსივნის გამოვლენა. ამას როგორ ახსნით, რასთან გვაქვს საქმე, რატომ ხშირდება ამ მიმართულებით შემთხვევები? ზოგადად უნდა ითქვას, რომ ეს პრობლემა შეიძლება იყოს ასოცირებული გარემო ფაქტორებთან, ეს სერიოზული საკითხია, რომელიც სერიოზულ სიღრმისეულ კვლევას საჭიროებს. ამ მიმართულებითაც მე რამდენადაც ვიცი, სახელმწიფო ძალიან ქმედით ნაბიჯებს დგავს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ასევე გაიზარდა დაავადების დროული აღმოჩენა. შესაბამისად, სიხშირემ იმატა არა მარტო ჭეშმარიტად დაავადების მომატების ხარჯზე, არამედ დაავადების დროული აღმოჩენის დიაგნოსტიკის ხარჯზეც. ამ მიმართულებით კიდევ არის გადასადგმელი მთელი რიგი ქმედითი ნაბიჯები, თუმცა ვფიქრობ, რომ ჩვენ ამას შევძლებთ უახლოეს პერიოდში. ანუ საერთაშორისო გამოცდილებასთან რომ შევადაროთ ის მდგომარეობა, რაც არის საქართველოში. როგორი მდგომარეობაა? შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად საქართველო არის მოწინავე პოზიციებზე, თუნდაც ევროპაში ან ახლო აღმოსავლეთში? არც ერთ შემთხვევაში არა. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ მთელი რიგი ონკოლოგიური დაავადებების მიხედვით საქართველო ჩამორჩება საბედნიეროდ სიხშირით რიგი ონკოლოგიური დაავადების განვითარების თვალსაზრისით, ინციდენტობის თვალსაზრისით. ჩვენთან სიხშირე მაღალია, თუმცა განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით მაღალია სამწუხაროდ ამ დაავადებისგან სიკვდილობის მაჩვენებელი.
პირველ ყოვლისა უკავშირდება დაავადების როგორც ვთქვით, გვიან სტადიებზე გამოვლენის ცოტა მაღალ მაჩვენებელს, საკმაოდ მაღალს ვერ ვიტყვი, ცოტა მაღალ მაჩვენებელს და მთელი რიგი სამკურნალო დიაგნოსტიკური მეთოდების სრულყოფის აუცილებლობას ჩვენს ქვეყანაში. ბატონო ირაკლი, რაც შეეხება მიმართვიანობას, გაზრდილია ამ კუთხით ადამიანების ცნობიერება, უფრო ხშირად მიმართავენ გასული წლების პრაქტიკას რომ გადავხედოთ და ახლა 2019 წელს არსებულ სიტუაციას. ვისწავლეთ ადამიანებმა ის რომ საქართველოს მოქალაქეებს გულისხმობ, რომ გაცილებით ადრე უნდა მივმართოთ ექიმს და ჩავიტაროთ სკრინინგი თუნდაც. ამ კუთხით რა ხდება? თქვენი გამოცდილება რომ გაგვიზიაროთ. მე ვფიქრობ კი, იმიტომ რომ მაგალითად ჩემი სპეციალობის მიმართულებით თუ მეტწილად ჭარბობდა ჩემს ქირურგიულ პრაქტიკაში ძუძუს მოკვეთის ოპერაცია, ძუძუს შორსასული ადგილობრივად გავრცელებული კიბოს გამო და ამ დაავადების მაღალი სიხშირის გამო დღეს ჩვენ უფრო ხშირად და ხშირად ვახორციელებთ ორგანოშემონაჩვენებელ ოპერაციებს, აღდგენით რეკონსტრუქციულ ოპერაციებს. ეს სასახად მიუთითებს იმაზე, რომ მცირდება დაავადების შორსასულ სტადიებზე გამოვლენის ალბათობა. მიუხედავად იმისა, რომ ეს მაჩვენებელი მაინც ჩვენ როგორც ონკოლოგებს არ მოგწონს. დიდი მადლობა, ირაკლი კოხრეიძე, ონკოლოგიის სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. კიბოს რეგისტრი ასე ქვია პროგრამას, რომლითაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ავტისებიანი სიმსივნეების გავრცელების შესახებ ხარისხიანი მონაცემების შეგროვების მიზნით ინფორმაციას აგროვებს 2015 წლიდან. ამ მონაცემების მიხედვით 2015-17 წლებში საქართველოში 0-დან 14 წლის ჩათვლით ასაკობრივ ჯგუფში რეგისტრირებულია ყველა ლოკაციის კიბოს საერთო რაოდენობის 1% შეადგენს ეს მაჩვენებელი. ავადობის მაჩვენებლები 100,000 ბავშვზე 8-დან 13-მდე მერყეობს. სქესობრივ ჯგუფებს რაც შეეხება შემთხვევების წილი დაახლოებით თანაბარია, რაც შეეხება უკვე ლოკალიზაციას, შემთხვევების ყველაზე დიდი წილი ლიმფური, ჰომოპოუზური და მონათესავე ქსოვილებზე მოდის, შემდეგია უკვე თვალი, თავის ტვინი და ცენტრალური ნერვული სისტემა. რაც შეეხება 0-14 წლის 91, 2016-ში 92, ხოლო 2017 წელს გვაქვს 64 შემთხვევა, ანუ შემცირებულია ეს მაჩვენებელი. და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდეს მაია კერესელიძე, დაავადებათა კონტროლის ცენტრის სამედიცინო სტატისტიკის დეპარტამენტის უფროსი. მოგესალმებით, ქალბატონო მაია, პირველ რიგში გვაინტერესებს, როგორ ხდება მონაცემების დათვლა, შეჯამება, ანალიზი. მოგესალმებით, მონაცემების შეგროვება არის ძალიან საინტერესო დღევანდელ საქართველოში. 2015 წლიდან ჩვენ გადავედით მასშტაბურ ცვლილებებს შევიტანეთ მონაცემებთა აღრიცხვიანობაში და დაინერგა, როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, კიბოს პოპულაციური რეგისტრი, რომელმაც მოგცა არაჩვეულებრივი შესაძლებლობა ანალიტიკური, ვინაიდან თითო შემთხვევის უკან არის ადამიანი თავისი პერსონალური ID-ით, რომელსაც აქვს ასაკი, სქესი, დიაგნოზი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ აი ამ მახასიათებლებით უკვე შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ნებისმიერი ანალიზი. რა სურათი მოგცა ამ სამმა წელმა საინტერესოა, რა სურათი გვაქვს ახლა? საინტერესო არის ძალიან ის, რომ ამ 3 წლის განმავლობაში, ანუ კიბოს პოპულაციური რეგისტრის დანერგვით, ჩვენ მიუახლოვდით საერთაშორისო შეფასებებს. იმიტომ რომ 2015 წლამდე ჩვენი რაოდენობა კიბოსი, რაც აღირიცხებოდა ქვეყანაში, იყო არ ვიცი, ნახევარზე კიდე უფრო ნაკლები, რაც ეჭვს ბადებდა, რომ უბრალოდ მონაცემები არ გროვდება, ისე როგორც უნდა შეგროვდეს. კიბოს რეგისტრის ამუშავებით ჩვენ მიუახლოვდით ზუსტად იმ შეფასებას, რასაც საერთაშორისო ორგანიზაციები და კერძოდ არსებობს კიბოს კვლევის საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც გვიფასებს ქვეყნებს უფასებს თუ რამდენია რეალურად კიბოს შემთხვევების რაოდენობა. ეს რაოდენობა ზუსტად ეს ნამდვილად რეალური მონაცემია, ანუ მე იმის თქმა მსურდა კითხვა, რამდენად რეალურ მონაცემს ინახავენ თუნდაც კლინიკები და რამდენად სრულად გაწვდიან თქვენ ინფორმაციას. თუ გქონიათ პრობლემა ან შეფერხება ინფორმაციის, ანუ მოძიებასთან და ანუ შემდეგ მიღებასთან დაკავშირებით. ძალიან კარგი შეკითხვაა და მადლობა ამ შეკითხვისთვის. ვფიქრობ, რომ 2017 წელი იყო
სრულად გადმოცემული მონაცემები. 18 წლის მონაცემებს ჩვენ არ ვაჟღერებთ საერთოდ ჯერჯერობით, იმიტომ რომ მიმდინარეობს მონაცემთა ხარისხზე მუშაობა. ზუსტად ის, რაც თქვენ ახსენეთ, ანუ რამდენად სრულად გვაწვდიან მონაცემებს. ვინაიდან ეს არის ელექტრონული სისტემა, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ სხვა მონაცემთა ბაზებსაც შევადაროთ ამ პერსონალური ID-ით. ამიტომ ჩვენ ახლა ზუსტად მაგ ეტაპზე ვიმყოფებით, რომ ვადარებთ, რომ ხარისხიანი მონაცემები დაუდოთ ქვეყანას. და კიდევ ერთი მინდა ვთქვა, რომ 2019 წლიდან ჩვენ გადავედით უკვე ელექტრონული რეგისტრი დაიწყო ქვეყანაში. ეს მარტო რეგისტრი კი არ არის კიბოს, ეს არის ერთიანი ინფორმაციული სისტემა კიბოს შესახებ, სადაც შევა სკრინინგი და სკრინინგის შესახებაც გვექნება უტყუარი მონაცემები და შევა რეგისტრის მონაცემები, რომელიც მოიაზრებს ლოკალიზაციას, დიაგნოსტიკას, მკურნალობას, ყველაფერს და ეს ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო კარგ მონაცემებს დავდებთ. მოდით ახლა უკვე მონაცემებზე რომ გადავიდეთ, ძალიან მრავალფეროვანია, მრავალმხრივი არის ეს მონაცემები და რამდენიმეზე გავაკეთებდით აქცენტს. მაგალითად, გავრცელება ადგილის საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. აი აქ ლიდერობს თბილისი რეგიონებიდან და მას შემდეგ მოყვება უკვე რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი. ანუ მე ვგულისხმობ დაავადების გავრცელების არეალს. თუ შეგიძლიათ რომ აგვიხსნათ, რატომ მივიღეთ ასეთი მაჩვენებელი, ჩემთვის თვალშისაცემი იყო რაჭა-ლეჩხუმი, ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ, ეკოლოგიურად სუფთა უნდა იყოს ეს გარემო, აი რასთან გვაქვს საქმე? იცით რა, რასთან გვაქვს საქმე, პრინციპში ცოტა სტატისტიკის კომპეტენცია სცილდება, მაგრამ ნამდვილად მეორე ადგილზე გავიდა რაჭა-ლეჩხუმი, ანუ ამბროლაური კერძოდ, დასაკ სპეციფიური მაჩვენებლებით. ესეც ძალიან კარგი შეკითხვა იყო, რეგიონალური განაწილება სწორია თუ არ არის სწორი. საქმე იმაშია, რომ თითოეულ ჩვენ მოქალაქეს აქვს როგორც იურიდიული, ასევე ფაქტობრივი მისამართი. და ეს ცოტა არევა ხდება ამ მისამართების. ანუ იგივე რაჭის მოსახლე შეიძლება ცხოვრობდეს თბილისში და ცოტა არეული იყოს ამ თვალსაზრისით რეგიონალური განაწილება. ანუ ეს ზუსტი არ არის ესე შეკითხვა, ბატონო? ანუ ზუსტი არ არის ეს რეგიონების შეიძლება ცოტა სტატისტიკა ისეთ 100%-იანი სიზუსტით არ გამოირჩევა არც ერთ ქვეყანაში და არცად. შეიძლება პატარა იცით რა მაინტერესებს ქალბატონო მაია, როგორ აგროვებდით ამ მონაცემებს? თბილისის კლინიკებში იგროვდება ეს მონაცემები, რეგიონებში ჩადიოდით და ესე აგროვებდით? ანუ ჯანმრთელობის შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის ბრძანებით აბსოლუტურად ყველა ონკოპროვაიდერი, ეს იქნება ონკოლოგი, ონკოქირურგი, ონკოქიმიოთერაპევტი, რადიოლოგი არ აქვს მნიშვნელობა. ბრძანებით მას ეკისრება, რომ ყველა ახალ შემთხვევაზე მან შეავსოს ფორმა, სპეციალური ფორმა, რომელიც შექმნილია კიბოს რეგისტრისთვის და მოაგვაწოდოს ჩვენ. ანუ ამას იმიტომ გეკითხებით, რომ მაგალითად რაჭაში რეგისტრირებული მოქალაქე შესაძლოა მკურნალობდეს თბილისში, რადგან თავმოყრილია თბილისში ძირითადად სამედიცინო ცენტრები. ეს უშლის ხელს მონაცემების რელევანტურობას, ანუ რამდენად სწორად აღირიცხება, ეს აფერხებს კვლევის პროცესს? უბრალოდ ეს ანალიზი შეიძლება იყოს ორ მაგად გაკეთებული, ანუ ერთს თუ დაწესებულებების მიხედვით დავითვლით იქ, რასაკვირველია თბილისი იქნება ლიდერი და მეორე თუ საცხოვრებელი ადგილის მიხედვით დავითვლით, მაშინ უკვე გადანაწილდება რეგიონებში. გააჩნია როგორ ვითვლით ჩვენ მონაცემებს. ეს მონაცემები კარგით გადავიდეთ, უკვე გვაქვს მონაცემები, რისთვის გვჭირდება, ვინ იყენებს ამ მონაცემებს და რაში გამოიყენება ზოგადად? ჯერესერთი ჩვენ ვალდებულები ვართ და ვაწვით მონაცემებს საერთაშორისო ორგანიზაციებს. მაგალითად, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას ყოველწლიურად ვაწვით მონაცემებს და ეს მონაცემები დაარდება სხვა ქვეყნების მონაცემებს და ეს შედარებები იბეჭდება პერიოდულად, ანუ ყოველწლიურად, პერიოდულად არა. გარდა ამისა, ჩვენ ვაწვით ძალიან ესეთ მსხვილ ინსტიტუციას, როგორიც არის ჯანმრთელობის გაზომვების ინსტიტუტი, ვაშინგტონის უნივერსიტეტში არის ეს ინსტიტუტი და ასევე შეფასებებს აკეთებს ანალიზს ჩვენ მონაცემებზე დაყრდნობით. ასევე ჩვენი მონაცემები განსაკუთრებით კიბოს შესახებ არის ძალიან ფართოდ მოთხოვნადი. ჯერესერთი ჯანდაცვის სამინისტრო ძალიან დიდი, ანუ ჩვენ ყოველთვის ვაწვდით ჯანდაცვის სამინისტროს ამ მონაცემებს და ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტული სფერო და მე ანუ არ ვიცი, დაწყებული სამედიცინო დაწესებულებებით ან ჯანდაცვის მუშაკებით ან და მკვლევარებით ყველა ითხოვს კიბოს მონაცემებს და ჩვენ ამ მონაცემებს გავცემთ. კონკრეტულად
კონკრეტულად, ანუ რა ინფორმაციას იძლევა კიბოს რეგისტრი? ეს არის ასაკობრივი მონაცემების, სქესის მიხედვით მონაცემები. რა ინფორმაციას გვაძლევს? ძალიან მნიშვნელოვანი ინდიკატორი, რომელიც ითვლება, ეს არის გადარჩენის მაჩვენებელი. ანუ კიბო რო დაიწყება, თუ რა ხდება 3 წლის მერე ან 5 წლის მერე, ძირითადად 5 წლის გადარჩენის მაჩვენებელი. ჩვენ დავიწყეთ 2015 წელს, 15, 16, 17, 18, 19 წლის ბოლოს წესით ჩვენ შეგვიძლია რომ დავთვალოთ რა არის სხვადასხვა ლოკალიზაციის კიბოს გადარჩენის მაჩვენებელი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორი კიბოს სფეროში, ისევე როგორც ახალი შემთხვევების გავრცელება, ასევე აი ეს გადარჩენის მაჩვენებელი. ქალბატონო მაია, ძალიან დიდი ნებათაღელვა გამოიწვია, მე ასე ვიტყოდი საზოგადოებაში, როდესაც გასაჯაროდა კვლევის ის ნაწილი, სადაც 0-დან 14 წლამდე ასაკის ბავშვებზე არის საუბარი და აქ არის მონაცემი, რომ ყველაზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება, ანუ ლიმფური კიბო და შემდეგ უკვე მოდის ეს არის თვალი, თავის ტვინი და ცენტრალური ნერვული სისტემა. ამას უკვე მოყვა მე სპეციალისტების შეფასებები, რომ ეს შესაძლოა ყოფილიყო ამის მაპროვოცირებელი ეგრეთ წოდებული გაჯეტები. ანუ თქვენ თუ შეგვიძლიათ უფრო მეტად განმარტოთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში გაზრდილია მონაცემები, რასთან გვაქვს საქმე? მე ისევ ციფრებზე ვილაპარაკებ, ალბათ რაც ჩემი სფეროა. მართალი ხართ თქვენ, ანუ ეს არის ჩვეულებრივი ამბავი მთელ სოფლიოში. ბავშვებს აქვს ზუსტად ეგ კიბო 0-დან 14 წლის ასაკში. ან სისხლის კიბო და ან ცენტრალური ნერვული სისტემის, თავის ტვინის, თვალის და ასე შემდეგ. სხვა კიბო ბავშვს ძალიან იშვიათად ემართება. ანუ პირველ ადგილზე არის სისხლი და მეორე ადგილზე არის ყველგან. ჩვენთან, ანუ სოფლიოში დაახლოებით 1.4 მეათედი არის ბავშვთა წილი. ბავშვთა მოზარდები. ერთად ჩვენთან ამაზე უფრო დაბალია მაჩვენებელი. ანუ ორივე ერთად რო დავითვალოთ 1.2 არ აღემატება. ასე რომ მე მაგალითად არ ვიტყოდი რომ რამე განსაკუთრებულია იმაში, რომ ბავშვებში არის რეგისტრირებული ის კიბო, რაც ზოგადად სპეციფიურია ბავშვთა ასაკისთვის. კარგით, ზოგადად რომ შევაჯამოთ ონკოლოგია და ის სტატისტიკა, თქვენი მონაცემები, ციფრები, საქართველოში ზოგადად 2015 წლის შემდეგ მაჩვენებლები არის გაზრდილი, შემცირებული თუ არ შეცვლილა? რომელი წლის შემდეგ უკვე? 2015 წლის შემდეგ. 2015 წელს იყო, ანუ 2015 წლის მერე შემცირდა მაჩვენებლები და ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის სწორი, რომ შემცირდა, იმიტომ რომ 2015 წელს დავიწყეთ ჩვენ რეგისტრი და ესეთი მასშტაბური სისტემების ამოქმედებას უნდა რამოდენიმე წელი. ანუ ვთვლით, რომ 2017 წელს არის უფრო რეალური მაჩვენებელი, ვიდრე 15 წელს იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით მხოლოდ ახალ შემთხვევებს და 15 წელს შეიყარა ფაქტიურად ყველა მონაცემი, რაც კი შეგვეძლო, ან ვინც კი მივიდა სამედიცინო მომსახურებაზე, ყველა ეს მონაცემი იყო შესული და შეიძლება ყველა არ იყო ახალი და იდენტიფიცირებული იყო როგორც ახალი. შემდგომ წელში ეს გამოსწორდა. როდის გვექნება უკვე შედარების სახით რომ გავაკეთოთ? როდის შეგვეძლება 2017 წლის მონაცემს შევადაროთ უახლესი ციფრები, როდის გექნებათ? 18 წელი ჩვენ ვფიქრობთ, რომ ივნისის ბოლოს ყველა შემთხვევაში უნდა გქონდეს. ეხლა ჩვენ ძალიან ინტენსიურად მუშაობთ მონაცემთა ხარისხის გაუმჯობესებაზე და იმედი გვაქვს ჩვენც გვეჩქარება, რომ გქონდეს ეს მონაცემები. ქალბატონო მაია, დავაზუსტებ, ანუ თქვენ თქვით, რომ 2015 წელს შესაძლოა იყო, ანუ აღრიცხე დაავადება, რომელიც 2015 წელს გამოვლინდა და ასევე მანამდე და 2017 წელს, ანუ ყველა ის დაავადება, რომელიც 2017 წელს გამოვლინდა, ანუ ახალი დაავადება და არა 16-15-ის, ხო? კი ბატონო, ახალი დაავადება, რაც არის კიბოს რეგისტრისთვის სპეციფიური, გროვდება ახალი შემთხვევები და მერე წლების მანძილზე ეს შემთხვევები გროვდება და გადადის გავრცელების მაჩვენებლის დათვა შეგვეძლება უკვე 5 წლის განმავლობაში. გასაგებია, ერთი კითხვაც თუ შეიძლება ვიდრე დაგემშვიდობებით, მონაცემები რამდენად დაცულია პაციენტის პერსონალური მონაცემები, ამასთან დაკავშირებით გამიჩნდა ახლა კითხვა. თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ პერსონალურ მონაცემებთან წვდომა ვის აქვს და ხომ არ ხდება ეს საჯარო? რასაკვირველია, ეს მონაცემები დაცულია და ყველა სხვა მონაცემიც პერსონალური დაცულია. ესე იგი, ჩვენი ბრძანებით შესაბამისად განსაზღვრულია მხოლოდ ის ადამიანები, რომელსაც აქვს წვდომა ამ მონაცემთა ბაზებზე და ეს მონაცემთა ბაზების წვდომა ხდება პაროლით და სხვა ვერავინ ვერ შევა და მონაცემებს
ვერ გამოიყენებს. გასაგებია, დიდი მადლობა მაია კერესელიძე, დაავადებათა კონტროლის ცენტრის სამედიცინო სტატისტიკის დეპარტამენტის უფროსი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. და ახლა პაატა ამონაშვილი ფსიქოლოგიის მეცნიერებათა დოქტორთან ერთად ვისაუბრებთ უკვე უფრო განვავრცობთ ბავშვების თემას. მოგესალმებით ბატონო პაატა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საღამო მშვიდობისა, მოხარული ვარ, თუ რამე შემიძლია. მოდით დავიწყოთ იმაზე საუბრით 21 საუკუნე, ციფრული საუკუნე, ბავშვები, гаджеტები და ახლა უკვე გაჩნდა ერთგვარი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ гаджеტები შესაძლოა იყოს მაპროვოცირებელი იმის, რომ ბავშვებში განვითარდეს ონკოლოგიური დაავადებები. თქვენ როგორც ფსიქოლოგი, როგორც აი ამ სფეროს წარმომადგენელი, რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? იცით რა, სამწუხაროდ არ მესმოდა ის საუბარი, რომელიც ახლა იყო რამდენიმე წუთის წინ, მხოლოდ თქვენი ხმა ისმოდა და არ ისმოდა ქალბატონი ექიმის ხმა, ამიტომ ძალიან მაინტერესებს ისიც თუ რაზე იყო საუბარი, მოგვიანებით რა თქმა უნდა ამას ჩავიხედავ და შევისწავლე. რაც შეეხება, მაგრამ მიახლოებით აზრი გამოვიტანე რა თქმა უნდა. რაც შეეხება იმას, რომ ბავშვები მასიურად იყენებენ ელექტრონიკას, ეს ახლა ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და ჩვენ თვითონ ვიყენებთ და ბუნებრივია ბავშვებს აქვს ტენდენცია რომ ასევე მოგვბაძონ ჩვენ და იღებენ ჩვენგან მაგალითს. მათთვის ეს როგორც დიდობის განცდის ერთ-ერთი ელემენტია, იხმარონ ტექნიკა, მობილური ტელეფონი ქონდეთ და ასე შემდეგ. დიახ, თუმცა მოზარდი მე მაგალითად შესაძლოა უფრო მივხვდე, რომ უკვე დისკომფორტს მიქმნის თუ გადავაჭარბე, ასე ვთქვათ, მოხმარების დროს, ბავშვი შესაძლოა უფრო დაუცველი აღმოჩნდეს ამ შემთხვევაში და მშობელი უფრო აქტიურად უნდა ჩაერთოს. აი რა გავაკეთოთ, როგორ გავაკეთოთ, როგორ დავიცვათ ეს ზომები, დრო, ხანგრძლივობა? ჯერ ერთი თუ გვინდა რომ აღზარდოთ ბავშვები ისე რომ ისინი ნაკლებად ხმარობდნენ ტექნიკას, ყველაზე საუკეთესო გზა ამისი არის ჯერ პირველ რიგში ჩვენ თვითონ ნაკლები ვიხმაროთ, რომ ბავშვები ნაკლებად ხედავდნენ ჩვენ ტექნიკის მომხმარებლებად. მეორე ის არის რომ გამოვიყენოთ ახლა ეს თანამედროვე ტექნიკა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ რამეში გვეხმარება. მე არა ვარ არანაირად წინააღმდეგი ამის გამოყენების, ოღონდ გამოვიყენოთ გონივრულად და კარგი მიზნებისთვის. ეს ინსტრუმენტები, რომლებიც დღეს აი ეს მისაწვდომია ყველა ჩვენთაგანისათვის, გულისხმობ მობილურ ტელეფონებს, აი თუნდაც iPad-ს, რითაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ძალიან ბევრი კარგი რამის მომტანიც არის, მაგრამ ცუდით შეიძლება მოიტანოს. აი რა ცუდი შეიძლება მოიტანოს არაგონიურულმა გამოყენებამ? რა ზიანი შეიძლება მოიტანოს ბავშვებში, მოზარდებში და ასევე მოზრდილებში არაგონიურულად გამოყენებამ ამ ციფრული ტექნოლოგიების? მე ვერ გეტყვით ჯანმრთელობის მხრივ ბავშვებში რა შეიძლება გამოიწვიოს, ეს ექიმები უფრო კარგად დაასხვნიან ამას. მე მაგ რაღაც ჩემი ეჭვები, მაგრამ რაც შეეხება ფსიქოლოგიური კუთხით, ფაქტი არის ის, რომ ბავშვები, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში ხმარობდნენ ტექნიკას, აი ჩვილობის ასაკიდან, პრაქტიკულად 1 წლის ასაკიდან 1-2-3 წლის ასაკში და ხმარობენ დღეში რამდენიმე საათის განმავლობაში, ხედავთ რომ უპირველეს ყოვლისა მათ აქვთ შეზღუდული განვითარების მეტყველება, ანუ კარგად ვერ მეტყველებენ. მეტყველების განვითარებაში ბევრ ნაკლს ვხედავთ და ეს აი უბრალოდ ჩანს ყოველგვარი კვლევის გარეშეც კი და ამას ნებისმიერი ბაღის აღმზრდელი ხედავს უკვე თვალნათლივ. გარდა ამისა ბავშვებს უკვე ითდებათ კონცენტრაცია, ყურადღების კონცენტრაცია აღარ ვითარდებათ არანაირად, გაბნეული ყურადღება აქვს და დღეს ხედავთ რომ ბავშვები რომლებიც ხშირად ხმარობენ ტექნიკას, აი უჭირთ რაღაცა ერთზე კონცენტრირება. სულ ხტებიან ერთი საკითხიდან მეორეზე, ერთი მოვლენიდან მეორეზე. ასეთ შემთხვევაში აუცილებელი არის თუ არა პროფესიონალის ფსიქოლოგის ჩარევა? იცით რა ხდება, რა თქმა უნდა საჭირო არის ალბათ რჩევა პროფესიონალ ფსიქოლოგთან, მაგრამ პირველ ყოვლისა საჭიროა მშობლები ესაუბრებოდნენ. ფსიქოლოგს თუ რა შეუძლიათ შეცვალონ მათ ოჯახის პირობებში, რომ ბავშვს ნაკლებად ჰქონდეს ტენდენცია გამოიყენოს ეს ტექნიკა. აქ არის რაღაცა საშუალებები, რომლებიც ასეთ მოკლე ერთწუთიან საუბარში ძნელი გადმოსაცემია, მაგრამ ამაზე ბევრგან ჩვენ თქვენი ოჯახის შემთხვევაში, მოდით პირადად თქვენი მაგალითი რომ გითხრათ, რამდენად ხშირად იყენებენ ბავშვები თქვენთან ოჯახში ტექნიკას, რა წვდომა მათ აქვთ гаджеტებთან, ან თუ აქვთ რა დროის განმავლობაში აძლევთ იმის საშუალებას, რომ გქონდეთ წვდომა ტელეფონებთან?
მე შემიძლია ვიმსჯელო ჩემი შვილის შესახებ, ის ახლა 12 წლის არის, სკოლის განმავლობაში სკოლაში მათ არ აქვს არანაირი შეხება მობილურებთან, ანუ ჩამორთმეული აქვთ და ნუ სანამ სკოლაში არის, იქ არა. ალბათ კერძო სკოლაში დადის. ბატონო? ალბათ ეს კერძო სკოლაში ხდება და არა საჯაროში. სკოლაში ხდება და იქ ესეთი წესები არის, რაც მისასალმებელია და არაკერძო სკოლებიც ალბათ სასურველია, რომ ამ წესს მისდევდნენ, იმიტომ რომ სკოლაში ბავშვს არ უნდა ჭირდებოდეს ეს ტექნიკა. სახლის პირობები, ანუ სკოლაში თავისი უნდა იყოს, რაც ჭირდება ბავშვს. რაც შეეხება სახლის პირობებში, დღითიდღე ვამჩნევ. იქ სადაც ბავშვს აკლდება ჩვენი ყურადღება, იქ სადაც ჩვენ ვერ ვამყარებთ მასთან ხალისიან, მისთვის საინტერესო, მისთვის თავშესაქცევ ურთიერთობას, მაშინ ის იწყებს აი ამ ტექნიკაში წასვლას. როგორც კი ვიწყებთ ხოლმე ისეთ სახალისო თამაშს, ოჯახურად ხანდახან თამაშობთ ხოლმე მაგიდის თამაშებს, რომელშიც ბავშვი ძალიან ჩართული არის ხოლმე, ავიწყდება საერთოდ და შეიძლება საათობით არც გაახსენდეს. როცა კი სადღაცამ ბუნებაში ერთად მივდივარ და მისთვის საინტერესო გარემოან საუბარია, მაშინაც ავიწყდება ეს ყველაფერი. ეს ჩემი შვილის მაგალითი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ბავშვებს ძალიან ჭირდება ცოცხალი ურთიერთობა ოჯახის წევრ საყვარელ ადამიანებთან. ცოცხალი საინტერესო მათთვის ურთიერთობა. ბატონო პაატა, თქვენ ახსენეთ, რომ ხშირად ან გადაჭარბებული მოხმარება შესაძლოა აისახებოდეს ბავშვის მეტყველების შეფერხებასთან. თუმცა არიან მშობლები, რომლებიც ამბობენ, რომ მათმა შვილმა მაგალითად კომპიუტერის ყურებით შეისწავლა ინგლისური ან რომელიმე სხვა უცხო ენა. აი ესეთ მშობლებს რას ეტყოდით და რა რეკომენდაციას მისცემდით? მე ბევრი ბავშვი მინახია, რომელიც ინგლისურ სიტყვებს და ცალკეულ ფრაზებს ამბობს და ეს არის 4-5 წლის ასაკში, მას მერე რაც თვეობის ან წლების განმავლობაში ის ხშირად თვითონ უყურებდა რაღაცა ვიდეოებს YouTube-ში ან რაღაცა თამაშებს თამაშობდა. მართლაც ბავშვები იმეორებენ იმ სიტყვებს, რომლებიც იქიდან აქვთ ათვისებული, მაგრამ ეს არ არის არანაირად სრულფასოვანი მეტყველება და ასეთ ბავშვებსაც აქვთ შეფერხება. მეტყველება რად გვინდა, არა მარტო იმიტომ, რომ თუთიყუში სიტყვა გავიმეოროთ, არამედ იმიტომ, რომ ურთიერთობა დავამყაროთ ცოცხალ ადამიანებთან. ცოცხალი ურთიერთობა ცოცხალ ადამიანებთან რომ დამყარდეს, ამისთვის ეს უნდა იყოს და არა კომპიუტერთან ურთიერთობა. ამიტომ ვურჩევდი ძალიან მშობლებს, რომ თუ უნდათ მათმა შვილებმა ადრეული ასაკიდან ინგლისური აითვისონ, მაშინ მოუძებნოთ ინგლისური ენოვანი ან ბაღი ან რამდენი გადია ან რაღაცა ჯგუფები, სადაც ბავშვს ინგლისური ენოვანი აღზრდელი ესაუბრება ხოლმე, თუნდაც კვირაში რაღაცა 2-3 დღე, 2-3 საათის განმავლობაში. ეს ბევრად მეც მისცემს ბავშვს, ვიდრე საათობით რაღაცა YouTube-ის ვიდეოების ყურება. და მაინც თუ ბავშვს უწევს საინტერესოა და აქვთ მოთხოვნა, რომ უყურონ მულტფილმებს, სხვადასხვა თამაშებს, რა რეკომენდაცია გექნებათ? არის თუ არა სასურველი, რომ მშობლის ჩართულობით მოხდეს იგივე თამაშებში მონაწილეობა ან რაღაც მულტიპლიკაციური ანიმაციური ფილმების ყურება? ასეთი პრაქტიკა თუ არსებობს? სასურველი კი არა, ეს არის აუცილებელი. ბავშვი მარტო კომპიუტერთან სულ ერთია რას აკეთებს, კომპიუტერის თუ მობილურის თუ iPad-ის ეკრანთან, სულ ერთია ის რას უყურებს. მარტო ის არის დარჩენილი პირისპირ უცხო ხალხთან, რომლებმაც შექმნეს ეს კონტენტი, რომელმაც გამოგზავნეს ეს კონტენტი ჩვენი ბავშვებისთვის და ჩვენი შვილებისთვის და შესაბამისად იმ წუთში ისინი არიან დაკავებული ჩვენი შვილების აღზრდით. ახლა არის კითხვა ჩვენთან, რა გვინდა ჩვენ თვითონ ვიყოთ ჩვენი შვილების აღზრდელები თუ ეს გადავაბაროთ ვიღაცა უცხო ხალხს, რომლებსაც არ ამოძრავებთ აღზრდელობითი მიზნები ჩვენი ბავშვის მიმართ, არამედ მარკეტინგული მიზნები ამოძრავებთ. შეიძლება კიდევ რაღაცა სხვა უარესი მიზნებით კი ამოძრავებდეთ. ამიტომ მე ვთვლი, რომ ჯობია ბავშვი მარტო არ იყოს ეკრანთან და თუ რამის ყურება უნდა და ხალისოს, იხალისოს და უყუროს დედასთან და მამასთან ერთად, ოღონდ შეზღუდული დრო, რა თქმა უნდა და არა საათობით. და ბატონო პაატა, თქვენ ასევე ახსენეთ, რომ მობილურ ტელეფონთან მაგალითად თქვენ შვილიშვილს არ აქვს ცდომა, იმიტომ რომ ეს არის კერძო სკოლა და კარგი იქნება თუ საჯარო სკოლებიც მიბაძავენ. აი აქედან გამომდინარე საინტერესოა რა იქნება თქვენი რეკომენდაცია იმის ფონზე, რომ ხდება სკოლების ინტერნეტიზაცია, სახელმწიფო პოლიტიკა როგორი უნდა იყოს, ან უნდა კონდეს განსაზღვრული პოლიტიკა ამ მიმართულებით? რა თქმა უნდა პოლიტიკა უნდა იყოს, რა თქმა უნდა ინტერნეტიზაცია უნდა მოხდეს. მე კი არ მითქვია, რომ ბავშვებმა ტექნიკა სკოლაში არ ეხმარონ.
მე ვთქვი რომ მათი მობილურები მათ არ უნდა ჭირდებოდეს სკოლის ფარს, სკოლას უნდა ყველა შესაბამისი ტექნიკა გააჩნდეს, ყველა შესაბამისი ინტერნეტ კავშირით, ოღონდ იქ მიზანი არის ბავშვების განათლება. არანაირად ბავშვები მობილურებს განათლების მიზნით არ იღებენ, ხელში იღებენ მიზნით რომ ითამაშონ და გაერთონ და ხანდახან ეს თამაშები დამანგრეველი არის ბავშვის ფსიქიკისთვის და სულისთვის. სკოლაში თამაშები არ იქნება სკოლის ტექნიკაში. ამიტომ რა თქმა უნდა სკოლებს უნდა ქონდეთ საუკეთესო ტექნიკა უნდა გააჩნდეთ. ნებისმიერ საჯარო სკოლას უნდა გააჩნდეს საუკეთესო ინტერნეტ კავშირი. ოღონდ მიზანი ამ ტექნიკისა იქნება ბავშვების განათლება და არა თამაში, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, რეკომენდაციებისთვის. პაატა ამონაშვილი ფსიქოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მოკლედ დავიწყეთ ონკოლოგიით, სტატისტიკით, ბოლოს მივედით პრევენციასთან და პრევენცია მიგვიყვანა ბუნებრივია ბავშვებთან და უკვე ბავშვებმა მიგვიყვანეს განათლებასთან, განათლებამ კი მიგვიყვანა განათლების კომიტეტთან. მარიამ ჯაში შემოგვერთდება ახლა სწორედ პირდაპირ. მოგესალმებით, ქალბატონო მარიამ, ჩვენ ვისმენდით მოკლედ რეკომენდაციებს ბოლო პერიოდში რატომღაც ასეთი საგანგაშო ნებათა ღელვა გამოიწვია უпростоრად საზოგადოებაში კვლევამ, რომლის მიხედვითაც ონკოლოგიური მაჩვენებელი ბავშვებში კონკრეტული მიმართულებით არის მომატებული. ამ ხრივ საინტერესო არის სკოლებში, როდესაც ასე ფართოდ მიმდინარეობს ინტერნეტიზაცია, სახელმწიფოს რა პოლიტიკა აქვს პრევენციის კუთხით, ატარებს თუ არა ჯანსაღი გარემო, ჯანსაღი კვება სკოლებში შესაბამისი გარემო. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და მინდა პირველ რიგში გამოვეხმაურო იმ საგანგაშო ასე ვთქვათ განწყობებს, რომელიც შეიქმნა აღნიშნული კვლევის საფუძველზე და მინდა კიდევ ერთხელ დავამშვიდო ჩვენი საზოგადოება, რომ არსებული კვლევებით, რომელიც სტარტდება როგორც დიდი ბრიტანეთის, ასევე შეერთებული შტატების წამყვანი სამეცნიერო წრეების მხრივ, უშუალო კავშირი ტექნოლოგიების გამოყენებასთან, რომელიც შეიძლება თქვა რადიაციასთან ან გამოსხივებასთან იყოს ასოცირებული, უშუალო კავშირი ონკოლოგიური დაავადებების გენერირებასთან არ არსებობს. ერთადერთი ფაქტორი, რომელიც უკავშირდება ტექნოლოგიების უფრო ხშირად გამოყენებას, არის შესაბამისი ნაკლები ფიზიკური აქტივობა. ხოლო ნაკლები ფიზიკური აქტივობა ნიშნავს ჭარბწონიანობის რისკის ზრდას, ხოლო ჭარბწონიანობა არის უკვე შემდგომი რისკ ფაქტორი სიმსივნური წარმონაქმნების. სწორედ აი ეს კავშირი დგინდება და არა უშუალო ტექნოლოგიებთან დაკავშირებული ან მასთან შეხება. ანუ აღნიშნული კვლევებით აუცილებელია, რომ ჩვენ მით უმეტეს ტექნოლოგიურ სამყაროში, როდესაც მოსწავლეები და მცირეწლოვანი ბავშვებიც კი უფრო მეტად ატარებენ დროს, როგორც ტელევიზიის, ასევე სხვადასხვა პლანშეტების თუ ასე ვთქვათ, მობილური ტელეფონების ეკრანებთან მაქსიმალურად დავაბალანსოთ შესაბამისი ფიზიკური აქტივობით. სწორედ სპორტული, თქვათ, დატვირთვა, ფიზიკური დატვირთვა იქნება უაღრესად მნიშვნელოვანი ამ ბალანსის აღსადგენად და სწორედ სკოლებში მაქსიმალურად უნდა მიექცეს ყურადღება სპორტულ. უნდა, თქვენ ამბობთ, რომ უნდა მიექცეს. ქალბატონო მარიამ, ჯანსაღ კვებაზე საუბრისას პირველი რაც მახსენდება არის მინისტრის ბატონ ჯეჯელავას ინიციატივა, რომ სკოლებში უნდა დარიგებულიყო ვაშლი და რიგდებოდა რამდენიმე დღის განმავლობაში. რა ხდება ახლა? რატომ აღარ რიგდება სკოლაში ვაშლი? ეს ინიციატივა, ხო, წავიდა ჯეჯელავა და წავიდა ვაშლიც. ეს ინიციატივა დასაწყისშივე უკვე ცუდი იყო, არასწორი იყო. მას განვითარება უნდა ქონოდა როგორც ჯანსაღი კვების დასაწყისი სკოლებში. მე ვფიქრობ, რომ ბატონი ალექსანდრეს ინიციატივას ჰქონდა ბევრად უფრო მეტი ეფექტი საზოგადოებრივი ცნობიერების თვალსაზრისით, ვიდრე ერთჯერად აქციას, რადგან თქვათ იგივე მწვანე ვაშლი, რომელიც ასოცირდება ჯანსაღი კვების სიმბოლოთ აღიქმება. მე ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, თუნდაც როგორც პოზიტიურ, ასევე ვთქვათ შედარებით კრიტიკულ სფეროში ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ ცნობილი ინიციატივა გახდა. სკოლებში არსებობს რეგულაციები, რომელთაც არის შეზღუდული შაქრის, მარილის და თქვა არაჯანსაღი კვების თქვა მიწოდების თქვა შეზღუდვა ხდება მოსწავლეებისთვის. ეს არის ერთადერთი რეგულაცია, რომელიც მოქმედებს სამწუხაროდ საქართველოში, ისევე როგორც ბევრ სხვა თქვა სკანდინავიის ქვეყნებში და თქვა წარმატებულ მაღალი ეკონომიკის მქონე ქვეყნებში
ჯერ არ გვაქვს შესაძლებლობა რომ არსებობდეს კვებითი ორგანიზაციული, ესე ვთქვათ, სასკოლო კვების ორგანიზება და უზრუნველყოფა თუნდაც სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის უფრო ვთქვათ შეღავათიან ფასებში, რაც მოგცემდა საშუალებას, რომ უფრო სისტემურად გაკონტროლებულიყო რა ტიპის საკვებ პროდუქტს ვაწოდეთ ჩვენ მოსწავლეებს. ეს ერთჯერადი ისე ვაშლის ამბავს რომ დაუბრუნდეთ. ეს ერთჯერადი აქცია იყო ბატონი ჯეჯელავასი, რომელიც ნახეთ ყველამ ვიხილეთ და საკმაოდ პოპულარული იყო. იმიტომ რომ ამას განვითარება არ უნდა ქონოდა, ვაშლი დარიგდა, რამდენიმე დღის განმავლობაში რიგდებოდა, შემდეგ გაქრა. ეს ერთჯერადი აქცია იყო, ამაზე რომ მიპასუხოთ. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, უშუალოდ ეს ინიციატივა იყო კამპანიური ხასიათის, მას არ ქონდა, თქვათ, სისტემური განვითარება, ანუ სისტემური ხასიათი და თქვათ, ყოველწლიური ბიუჯეტირების ნაწილი არ გახლდათ. თუმცა ამასთანავე, როდესაც ჩვენ ვიწყებთ განათლების სისტემაში მაქსიმალურ ინვესტიციებს, აუცილებლად უნდა გაძლიერდეს კვებითი რეგულაციების საკითხით სასკოლო სფეროში. ეს გახლავთ არა მხოლოდ ნუტრიციოლოგიის საკითხით, არამედ ორგანიზაციული თვალსაზრისითაც არსებობს გარკვეული ბარიერები, მაგალითად ეხლახანს მე ვიყავი გურიის და აჭარის სოფლის სკოლებში და ელემენტარული ადმინისტრაციული ბარიერების გამო საერთოდ არ აქვთ კაფეტერიის, თქვათ, მოწყობის საშუალება სკოლებში, რაც სასწრაფოდ არის გამოსასწორო. გასაგებია, ისევ კიბოს კონტექსტში რომ გადაუხვიეთ ოდნავ თემას, რადგან ჯანსაღყვებაზე ვაშლი გამახსენდა, ისევ კიბოს ამბავს რომ დაუბრუნდეთ და გაჯეტებს. საჯარო სკოლებში ბავშვებს აქვთ ტელეფონები და შეუძლიათ წვდომა ქონდეთ ტელეფონებზე. კერძო სკოლებში, როგორც ჩვენმა წინასწარმეტყველმა განაცხადა, შეზღუდულია წვდომა და ბავშვის გაცილებით ნაკლები მხოლოდ ის ურთიერთობა აქვს, რაც საჭიროა გაკვეთილის განმავლობაში. ამ მიმართულებით ხომ არ იგეგმება იგივე კიბოს პრევენციისთვის, რომ გარკვეული რეგულაციები შემოვიდეს გაჯეტებთან მიმართებით უკვე საჯარო სკოლებშიც. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ გაჯეტთან შეხება ბავშვის პირდაპირ პროპორციული არ არის სიმსივნური, თქვა, წარმონაქმნების რისკთან. აქ არის საუბარი ფიზიკური აქტივობის, თქვა, სიმცირეს და თუ კი ზოგადად სასკოლო გარემო არ აწვდის ბავშვს და არ უზრუნველყოფს შესაბამისი ფიზიკური დატვირთვით, ჩვენ ამ კუთხით უნდა ვიმუშაოთ და არავითარ შემთხვევაში საზოგადოებაში არ შევიტანოთ დამატებითი, თქვა, საგანგაშო განწყობა, რომ გაჯეტებმა შეიძლება პირდაპირ რადიაციის თუ სხვა ფაქტორებით გამოიწვიოს სიმსივნური პროცესები. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ერთის მხრივ აუცილებლად გვჭირდება ტექნოლოგიების უფრო მეტად შეტანა თანამედროვე საგანმანათლებლო სივრცეში და მეორეს მხრივ უშუალოდ მობილური ტელეფონების წვდომა შესაძლებელია რომ შეიზღუდოს სკოლის შიდა რეგულაციებზე დაყრდნობით. ძალიან ბევრ სკოლაში, როგორც კერძოში, ასევე საჯაროში არსებობს პრაქტიკა, რომ გაკვეთილებზე შესვლის წინ მოსწავლეები თიშავენ ტელეფონებს. ჩამორთმევა ეს არის ალბათ უფრო ურთიერთპატივისცემის რეჟიმში უნდა ხორციელდებოდეს, რომ გაკვეთილზე მოსწავლეს კონდეს ყურადღება პედაგოგის მიმართ და შესაბამისად ეს იყოს სასწავლო პროცესი და არა იზოლირებული, თქვა, კომუნიკაციის. არა, იზოლირებული არ უნდა იყოს კომუნიკაციის პროცესისგან, მაგრამ სკოლა უნდა უზრუნველყოფდეს იმას, რომ ყველას ის საჭირო ტექნიკა ჰქონდეს ბავშვს, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ მან განათლება მიიღოს და არ უნდა სჭირდებოდეს, თქვა, დამატებით საკუთარი ტელეფონი ან პლანშეტის მიტანა. ამ მიმართულებით სკოლების გადაიარაღება, თანამედროვე ტექნიკის შეტანა, რა იგეგმება? ერთი არის პრემიერ-მინისტრის ინიციატივა, რომ თლიანში დაპროდუქის საკმაოდ მსუყე ნაწილი უნდა წავიდეს განათლებაზე. კონკრეტული ინიციატივები აქვს თქვენს კომიტეტს, რას აპირებთ? სიამოვნებით. ტექნოლოგიებთან დაკავშირებით დღეისთვის საქართველოში 200 სკოლაზე მეტი არის სრულად აღჭურვილი თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიური საშუალებებით, არა მხოლოდ კომპიუტერებით და თქვათ ინდივიდუალური პლანშეტებით, არამედ ლაბორატორიული აღჭურვილობით, აბსოლუტურად უახლესი თქვათ ტექნოლოგიებით. ამასთანავე პრაქტიკულად არ არის დარჩენილი სკოლა, რომელსაც არ აქვს წვდომა ინტერნეტთან და არ არსებობს სკოლაში კომპიუტერი, რომლის გამოყენების საშუალება არ ექნება მოსწავლეს, თუმცა კომპიუტერიზაციის ინდექსი კიდევ უფრო უნდა გაფართოვდეს, რადგან სამუშაო პროცესში და სასწავლო პროცესში
აუცილებელი არის თანამედროვე ტექნოლოგიების როლის გათვალისწინება. ამ კუთხით სამოდელო სკოლების ინიციატივა ალბათ თქვენთვის არის ცნობილი 150.000 სკოლის მაგალითზე. წლის ბოლომდე 200 სკოლაში იქნება ინტერაქტიული სასწავლო პროცესი დანერგილი კომპიუტერული პროგრამების საფუძველზე და სულ 2 წლის პერიოდში მე ვფიქრობ ტექნოლოგიის შეტანის და ინტეგრაციის თვალსაზრისით ჩვენ აბსოლუტურად სხვა ეტაპზე გვეყოლება განათლების სისტემა გადაყვანა. და რაც შეეხება ფიზიკურ აქტივობას თქვენ ამაზე საუბრით დაიწყეთ ჩვენთან ინტერვიუ ამ ხრივ თუ იგეგმება დამატება მაგალითად წრეების რომელიც იქნება უფრო ხელმისაწვდომი შესაძლოა იყოს სხვადასხვა სპორტული წრე რომელიც თუნდაც იქნება უფასო მოსწავლეებისთვის არის რაიმე სიახლე ამ მიმართულებით დღეს არსებული რეგულაციებით კვირაში სუმცირო 2 გაკვეთილი ეთმობა სპორტულ ღონისძიებებს. ბევრ სკოლაში, მით უმეტეს ახლად აშენებულ და რეაბილიტირებულ სკოლებში არის არაჩვეულებრივი სპორტული დარბაზები უკვე უზრუნველყოფილი, თუმცა მასშტაბურად ჩვენ გვაქვს სპორტული დარბაზების პრობლემა, განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში დახურულ დარბაზებზეა საუბარი. ამ თვალსაზრისით ჩვენ სპორტის კომიტეტთანაც ერთად ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ და მთლიანი შიდა პროდუქტის ალოკაცია 6% ნიშნავს იმას, რომ უპრეცედენტოდ მეტი რესურსი გაჩნდება, უფრო მეტი და უკეთესი სასკოლო ინფრასტრუქტურა შეიქმნება მათ შორის სპორტული აქტივობებისთვის. დღეს მოგეხსენებათ, რომ დაანონსდა უაღრესად მნიშვნელოვანი ინიციატივა პედაგოგების ხელფასების მნიშვნელოვან მიმართებაში და ასევე ჩვენ მუშაობთ სპორტის კომიტეტთან, რომ მწვრთნელების სპორტის გაკვეთილის პედაგოგების რეგულაციებიც გაუმჯობესდეს და მათი მასწავლებლის სქემაში. დიდი მადლობა მარიამ ჯაში, განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ბევრი თემა გამოგვივიდა დღეს საკმაოდ დავიწყეთ თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ ესე რომ თქვა, ბავშვი აშიებს და ამას უნდა მოყვეს შემდეგ უკვე კარგი ისეთი ეკოლოგიური ჯანსაღი საკვები. თუმცა ეს ჩემი მოსაზრება არის. საკმაოდ სულყე დისკუსია გამოგვივიდა, რამდენიმე თემა მოიცვა ჩვენმა დღევანდელმა თემამ, ქვეთემები გამოგვივიდა. დღეისთვის მაესტროელები ამით დამთავრებულია, მაგრამ ახლა უნდა შემოგვერთეს ირაკლი მაისურაძე, რომელიც 20 საათზე აგვაცნობს ახალ ამბებს. აბა ირაკლი, რა ხდება? მშვიდობის მაესტროელებო, ძალიან კარგი და საინტერესო თემის შემდეგ უკვე საგარეო პოლიტიკაზე, საშინაო პოლიტიკაზე, მართულ გუნდში მიმდინარე ცვლილებებზე, საკანონმდებლო ინიციატივებზე და სოციალურ თემებზე ვისაუბრებთ ზუსტად 20 საათზე დღის მთავარი ახალი ამბებით დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მადლობა. დიდი მადლობა ირაკლი წარმატებულ ეთერს გესურვებთ. ნახვამდის. ჩვენ კი ყველამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.